Guamze sheichneva zaledobis ashkara kvali da ase shemdeg da ase shemdeg. Siklili gamoitsuya danit miqenebulma rva chrilobam da ase shemdeg da ase shemdeg. Sasiklilo chriloba miqenebulia da ase shemdeg. Tqvilia utkharit politsias gamozieba tavidana chasadarebeli. Rashi mainteresebs ra ibodiales im talk show-shi. Me uket ar vitsi ra motva. Siklili saati 14:30. Ara batona. Me ikamde mokvi. Bevrat adre tu zustad gainteresebt 6 tsilis tsin da 1 tvit tsin. Khortzilidan randomime dgheshi. Sakhortzino mogzaurobashi. Chvens lamazebi viqavi. Kaprets gaproli adgili iqo. 2003 tsilis 30 aprili. Dia zustad maqsobs. Kide upro shemilia davazusto. 11-ის ნახევარი იყო. Საათი არასოდეს მეშლება. დამიჯერეთ, თან ის ახალი საათი მეკეთა, ბულგარის მოდელის იმიტაცია. ძალიან მომწონდა. პიერო მაჩუკა ქორწილის წინ. ხომ იცით როგორაა ახალი, რაღაც რომ გიკეთია, სულ იმას უყურებ ძალაუნებურად. ხო და ზუსტად იმ ამას ყველა თლები ჩემოვლებულ ციფერბლაც ვუყურებდი. ძვირფასი არა, მაგრამ სვაროსკის თლები იყო. კი, ნამდვილად სვაროსკი იყო. Pacatunat flebi islepsit chaesvat, khoda im vasklovebit tsqriala tsleps uqurebdi pirveli sila rom omkhda. Itsada tsqoit iqavi da shekhede rogor dadikhar. Chemi khar itsode, marto chemi gaige? Fiskulis khlo, ras ambo. Davinakhe kariskats rogor shekhede da meores silats momkhda. Gamotqdi rom ragats gaifikre, ha? Ikneb mesana medzina magastan ertobodi kides. Davinakhe rogor uqurebdi. Რას ამბობ? საერთოდ არ მახსოვს, ვინმე თუ იდგა კარში. მესამე დრომ გამაწნა, რაღაც თფილი ვიგრძენი ცხვირში. ავილეც. ვიფიქრე, რა სირცხულია ქორწინების პირველ დღეს წვინთლი მომდის მეთქი. მაგრამ წვინთლი კი არა, სისხლი იყო. იმით მივხვდი წითელი წვეთი რომ დამეცა ლაურა ბეაჯოტის პერანზე. ჩემმა გოგოებმა რომ მაჩუქეს ქორწილის წინადღეს. Თილი კომპლექტი იყო. Халатი ცახდა და ბუზებ ჭყელათლები ჰქონდა ჩაყოლებული. ალბათ ისინი სვაროვსკის იყო. ყველა მიცის როგორ მიყვარს ჭყელათლები. გაიგე თუ არა, ახლა ჩემი ხარ მეთქი. შენი ვარ, აბაბისი ვარ. ამიტომ გამოყევი ცოლად. ხო მიცი როგორ მიყარხარ. მეტა თუ გამოვა სიცხე თეთრი აბრეშუმიდან. ქონი აბრეშუმი უნდა იყოს. შეიძლება ხელოვნური წვერებია ცოტა. ასე ლამაზად რომ პრიალებს. თანაწერია რომ დაუთავობა არ შეიძლება. რა ვიცი. მეოთხე სილა კი არა მუშტი მომხდა. გონი გულიც კი წამევიდა რამდენიმე წუთით. ასე ბეგდეი ეტაკზე უგონო. გამიჯერე, გეხვეწები, მარტო შენი ვარ. შენ მიყვარხარ, სულ შენ მეყვარები, არასოდეს არ გაეჭვიანებ. თუ გინდა, უშენოდ გარეთაც არ გავალ. მარტო რა მინდა გარეთ, მართალი ხარ. უშენოდ რა ხალისი აქვს ადმე წასვლას. თუ გინდა სამსახურსაც თავდავანებებ. Майц нахევარ დღეს მუშაობდი. Убралот ჯიბის ფული რომ ქონოდა. მართალი ხარ, ახლა რაღა გინდა, რაღა მინდა იქ. თუ რამე დამჭირდა შენ თქო, ან რა უნდა დამჭირდეს? მართალი ხარ, ამ ჩანთებზე გადარევაც რა სისულელია. ვის რო უნდა გავეპრანჭო? ვინ უნდა დამინახოს? რა სულელი ვიყავი სანამ შენ გამოყვებოდი? ახლა მივხვდი როგორ გიყვარო. უკეთესი გავხდები. Da, დედასთან ხომ გამეშვე კვირაობი. Სანამ შენ ფეხბურთს უყურებ, ან და თუ არ გინდა არ აუშავს. თვითონ მოვახოლმე. ხანდახან მოვა, ხშირად ვერა. ხო იცი სუსტადა ამ ბოლო დროს. და რაღაც დარდიანია, არ ვიცი რა უნდა. ჩვენ ახლა ოჯახი გვაქვს. ჩვენი ოჯახი. მე და შენ ვართ და შენი ვარ, სულ შენი. ბარიდან რომ მომვიდა ვისკის სუნი ჰქონდა. არ ვიცი შეიძლება ლიქიორი იყო. კარგად ვერ მივხვდი სუნს. Წვერი შეშუპებული მქონდა, თუმცა ციუმა წყალმა მალე შემიჩერა. სისხლი მალე შემიჩერა. ღამის პერანზე კი ზუსტად გულის პირზე მაინც დარჩა წითელი ლაქა. რამდენი ხეხე, მაგრამ არაფერი ეშველა. ასეა, შავი ღვინო და სისხლი საშინელია მოსაყვანია, მაგრამ კიდევ კარგი, მეორე პერანიც ჰქონდა. საერთოდ წინდახედული ვარ, ყველაფერი ორ-ორი დამაქვს. გაიმეორე, გაიმეორე, ან ჩემი ხარ, ან არავისი. Საწოლთან მოვიდა, შემომიწო, მომეფერა. მე არ მინდოდა, გაუძრავად ვიწექი, მაგრამ უჩემოდა ჩვენი რა დაკეთებდა რაც უნდოდა. მკვდარი ვიყავი, გაშეშებული. ამიტომ ვამბობ, 6 წლის წინ მოვდი მეთქი. Მე როცა მართლა მომკრა, მომკლა ყურის დანით,
Ცოცხალი მაინც აღარ მეთქმოდა. Უკვე დიდი ხნის მყარი ვიყავი. Ჩემი ან არავისი. Ჩემგან მაინც აღარაფერი იყო დარჩენილი. Მისი ნივთი ვიყავი. Ნივთი კი როგორ მოკდება? Ისედაც უსულოა. Ისე რომ იცოდეთ, ის ლაქა მაშინ ქლორმაც ვერა მოიყვანე.